ამარჯობა, ეს არის სრული საიდი საწყობის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 2. ამ ვიდეო გაკვეთილში ვეცდები გავაკეთო მენიუ და ჰედერ ბარი. პირველ რიგში გავხსნი, სადაც გავჩერდით. მსგავსი რაღაც გვქონდა მხოლოდ ჩონჩხი აწყობილი. გვინდა ეს მენიუ ჰორიზონტალურად იყოს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მარჯინები და პენინგები მოვაცილოთ საიტს. ზედმეტი პრობლემები რო შეიქმნას. მოვნიშნა ყველა ფერს ვარსკვლავით. ფონტსაც მივუწდებ. ფონტი იქნება Open Sans. იბოთო. ახლა გავავრცელებ ეს ჰორიზონტალურად. მოვნიშნოთ ამით ჰედერი ჯერ. ჰედერ. შემდეგ დივიზის ტაგი. ჰედერი შემდეგ მოდის. დივიზის ტაგი, შემდეგ იულ ტაგი და ლი ტაგი. ანუ დივი ტაგი იუტაგი. შემდეგ დივი ტაგზე უნდა მოახდინოთ ეფექტი. ანუ ვუატ left. იუტანო წერტილები წავუშალოთ. ლისტის ფუნქცია წერტილები, ამიტომ ამავე კოდში უნდა ჩავწეროთ. list star none. შემდეგ გავუზარდოთ ადგილის და შორეები ერთმანეთთან, ანუ merge-ი. merge. აგვინდა რომ ეს იყოს ცენტრში. და ცენტრში რომ გადავიტანოთ, მოვნიშნოთ ამისთვის ნავიგაცია. ნავიგაცია. merge. left. ანუ მარცხნივ თუ მომატებთ მანძილს, მარჯვნივ გადმოვა. დასაწყისისთვის მივუწევთ 35%. დახვით ცენტრში გადმოვიდა, შემდეგ დავარეგულირებთ როგორც გვინდა. ახლა ქვემოთ ხაზები მოვაცილოთ, ტექსტ, რომელიც არის ატაგის ფუნქცია, რომ ხაზები კონდეს. მოდიშნოთ now, შემდეგ UL, UA. შემდეგ ხაზი რომ მოვაცილოთ, წერ text decoration. text decoration. ნან. და რადგან ლინკებია, ამიტომ არის ლურჯი ფერი და ფერი შეუცვალოთ. color. ეს შავს ნიშნავს. hash code. შავი ტექსტი გახდა. იბოთონ ახლა ეს მზად არის მენიო. შემდეგ ფონის ფერი უნდა მივუთითოთ. თუ ვინა ნებისმიერი ფერი ავირჩიოთ, შეგვიძლია მოუძებნოთ hash colors და შევიდეთ პირველივე საიტზე. აქედან ავირჩიოთ ნებისმიერ ფერს და აქ გვიწერს hash codes, რომელიც შეგვიძლია დავაკოპიროთ პირდაპირ და ატაგის ფონად, ანუ background color. მივუწევთ hashtag-ი, ჩავწეროთ ამ DS-ი და ეგ კოდი. შევინახოთ და ნახოთ. ეხლა ეს ფერი რაც შეიცვალა, ეგ არის ამ ლინკის ადგილმდებარეობა, რასაც იკავებს. ეგ რომ გავზარდოთ, პედინგი უნდა მოუმატოთ და ფერიც გაიზრდება, რა თქმა უნდა. მივუწევთ padding 20 pixel. ჰორიზონტალურად კარგი ზომაა, მაგრამ ვერტიკალურად შეგვიძლია შევამციროთ. ამისთვის კენტები არის ვერტიკალური, ანუ პირველი და მესამე, და ჰორიზონტალური არის ლუწები, ანუ პირველში უწერთ 10 პიქსელს, შემდეგ 20 პიქსელი, 10 პიქსელი და 20 პიქსელი. ვერტიკალურად მაღლ 10 პიქსელით გაიზრდება, მარჯვნივ 20 პიქსელით, დაბლა 10 პიქსელით და მარცხნივ 20 პიქსელით. შემდეგ დაიერთა. იბოთო, ტექსტი ხა ნაკლებად ჩანს, ამიტომ ტექსტის ფერი შევუცვალოთ. თეთრად 3 F-ი არის. თეთრი. კუთხეები მოვრგავოთ ხა. border radius 5 პიქსელი. იბოთო. ღილაკებს გავს, მაგრამ მაუსრო ვატარებთ რაიმე
ანიმაცია არ აქვს და მოდი შევამატოთ. ამისთვის ჩდილ დავამატოთ ჯერჯერობით. ამ ხაზში დავამატებ, რომელიც იწერება შემდეგნაირად: box shadow. შემდეგ წერთ inset, რომ შიგნით იყოს ჩდილი. შემდეგ წერთ pixels პირველს, რომელი მიმართულებით უნდა გავრცელდეს, ამიტომ რადგან ცენტრისკენ გვინდა რომ გარშემოსული ჩდილი იყოს 0 pixels წერთ თავიდანაც. შემდეგ 0 pixels-ი. შემდეგ წერთ რამდენად დაბუნდული იყოს ჩდილი, რადგან თუ დაბუნდული არ იქნება ეს შავი ფერი, ჩდილს არ ემგვანება. იყოს მაგალითისთვის 5 pixels-ი. ხოლო შემდეგი შავი ფერის სიძლიერე. ან ფერის სიძლიერე ზოგადად, იმიტომ რომ ფერი ჩვენ თუ ნავირჩიოთ. იყოს მაგალითად 2 pixels-ი. და აქ გვწერთ ფერს, აი ფერი რო არავირჩიო, თეთრი იქნება თავიდან და განახებთ რა მოხდება. შემდეგნაირად გარშემო თეთრი მოემატა და ჩვენ შავი გჭირდება პირიქით, ანუ მიუთითოთ აქ ფერს, ნებისმიერი ფერი შეგიძლიათ როგორც მაღლა მიუთითოთ, ისე აერჩიოთ და მიუთითოთ, მაგრამ შავი რო გამიცით რომ 3-0-იანია, პირდაპირ წერთ 3-0-იანს. და გვაქვს ჩდილი. ეხა ეს გჭირდება მაუსის გადატარების დროს რომ მოხდეს, ამიტომ ამას მთლიანად დავაკოპირებ, უბრალოდ ამოვჭრი Ctrl X-ით ან ქათით. და შემდეგ წერთ შემდეგნაირად კოდს, იგივე კოდს რაც მაღლა წერია. Now შემდეგ URL link a, მაგრამ as შემდეგ წერთ ორ წერტილს და hover. რაც ნიშნავს მაუსის გადატარების შემთხვევაში ის კოდი გააქტიურდება, რაც ამათ შორის ამ აქ დაიწერება. აქ წერთ ამ ჩდილს, რაც უკვე გავაკეთეთ. და თავიდან არანაირი ჩდილი არ აქვს, მაგრამ მაუსს გადავატარებთ ჩდილი. აქვს თითოეულ, ესე ვთქვათ, ღილაკს. რადგან ჯობია რომ ცოტა ნელა გადავიდეს, გადასვლა ქონდეს ცოტა ნელი, ანიმაციას რო გავდეს. ამისთვის გვაქვს კოდი transition, რომელსაც უწერთ ზემოთ კოდში. აი აქ წერტ პირდაპირ. Transition. შემდეგ წერტ დროს რამდენი ხანი გვინდა რომ გაგრძელდეს. ეს ანიმაცია 0.5 წამი იყოს. 0.5s, ანუ second წამი. და რა ზეხდება ეს ანიმაცია? აი ამ კოდზე უნდა მოხდეს ეს ანიმაცია ჩდილზე. ამას წერტ პირდაპირ აქ. ვინახავთ. და ვარეფრეშებთ. ეხლა როგორც ხედავთ, 0.5 წამი ჭირდება რომ ეს ანიმაცია მოხდეს. და შედარებით უკეთესი შესახედია. შემდეგ მოდი დავუმატოთ ლოგო, როგორც გახსოვთ, წინა ვიდეო გავთვლილში აქ ლოგო ჩავაგდე. ოთხკუთხედი იყო და ჰორიზონტალური გავხადე. შემოვიდანთ ეს ლოგო. ამისთვის ჰედერის ქვეშ თალკე დივიზიას გავაკეთებ ლოგოსთვის. და ლოგო. სურათის კოდი ეს არის და შემდეგ source-ი გვაქვს papka img-ში და ქვია სურათს logo წერტილი png, png ფორმატი. ლოგო რადგან ძალიან დიდია, სიგანესიც მეუთვით, იმიტომ რომ ეხლა რომ დავარეფრეშო, ძალიან დიდად იქნება ლოგო, ამიტომ სიგანეს დავარეგულირებ დაახლოებით 200 პიქსელი. ნახოთ დაახლოებით ამ ხელა. ეხლა და სრულიად საკვარისია, მაგრამ რადგან HTML და CSS ზოგადად პოზიციას, თითოეული ნივთის პოზიციას, relatives უთითებს, ერთმანეთს ხელს უშლიან, ამიტომ ერთ ხაზზე არჯდებიან. და თუ გადავაკეთებთ აი ამ სურათის დივიზიის პოზიციას აბსოლუტად, ესენი ერთმანეთის პოზიციას დააიგნორებენ და ერთ მეორეზე დაჭდება. ანუ ეს ზემოთავა ეს მენიუ. ანუ მოვნიშნოთ ლოგო, დივიზია, ლოგო. Insert position absolute. როგორც ახლა მაღლა ვიდა მენიუ. შემდეგ გვინდა რომ ამ სურათის ფონი ბოლომდე გზერდებოდეს ეს ფერი. ამისთვის სიგანეს მივუთებ ლოგოს, რომ 100% იყოს. ნახოთ რა მხოლოდ შეიცვალა. ებატონო სიგანე 100%-ია. უბრალოდ ვერ ხედავთ ამას, იმიტომ რომ ფერით არ არის აღნიშნული. ამიტომ ფონიც მივუთითოთ, ფონის ფერი. ჯერჯერობით უბრალოდ ლურს მივუთებ. და მენიუ გადაფარა. ამისთვის უკანა ფონზე რომ გადავიტანოთ ეს დივიზია, ჩავუწეროთ
index minus 1, მაგალითად ის ნახოთ თუ იმუშავებს. იმუშავა, ანუ უკან ფონზე გადადის index თუ minus ჩაუწერთ, თუ 1-ანს ჩაუწერთ, ზემოთ გადმოდის. გიბატონო. ეხლა ფერი გვინდა რომ ზუსტად დავამთხვიოთ იმ ფერს, რაც ლოგოს აქვს. ამიტომ შევდივარ პაპკაში, სადაც ლოგო გვაქვს. ხსნი ამას Photoshop-ში, ან PaintNet-ში, ორივე და შეიძლება ამის გარკვევა. ვიცხებთ მაგალითად ფერის აღების იარაღს, ვაცკაპებ ამას. შემდეგ ფერს ვაცკაპებ და გვეუბნება იმ კოდს, რაც არის ეს ფერი. თუ მაგალითად Photoshop-ი არ გაქვს და PaintNet-ი გაქვთ, ან თუ არც ერთი არ გაქვთ და რომელიმე გინდათ რომ ჩაიწეროთ, PaintNet-ი არის უფასო და თუ გადმოწერთ შეგიძლიათ იქცადოთ, მაგალითად ის მაგალითს განახებთ, როგორ ხდება ყველაფერი PaintNet-ში თუ გახსნით. იგივენაირად აირჩევთ აი ფერის აღების იარაღს და აწკავებთ ამ ფერზე, რაც გვინდა. შემდეგ ვაწკავებთ ფერებში morphs და აი აქ არის ეს კოდი. ამას ვაკოპირებთ. იგივენაირად როგორც Photoshop-ში დავაკოპირეთ. და შემდეგ წერთ აქ background color blue smager hashtag, ანუ დიეზი და აი კოდი რაც დავაკოპირე. ვინახავთ ამას და თუ დავარებ შევთ ახლა. არ განსხვავდება ფერი. ძალიან კარგი. ახლა ეს მენიუ ცოტათი დაბლა არის, ჯობიათ სხვა მაღლა იყოს აწეული. ანუ ნავიგაციაში, მარტო ნავიგაციაში ჩავწეროთ margin top. Margin მაღლა რომ გავუზადოთ margin-ი, მენიუ დაბლა ჩამოვა, ამიტომ მინუსი დავუწეროთ, პოზიტიური ციფრის მაგერ მინუს 10 პიქსელი მაგალითისთვის. ნახოთ რა მოხდება. და მაღლავიდა, მაგრამ თლიანი ჰედერი მიყვება თან. ვიცადოთ პედინგის გაზდა მაშინ ლოგოზე. გიბატონო, 10 პიქსელს გავზარდეთ პედინგი და ეხა უფრო გავს რომ მენიუ არის ცენტრში. ძალიან კარგი, დღეისთვის წესით საკმარისია. რა თქმა უნდა, მომავალში ამ ყველაფერს გადავაკეთებთ ალბათ, იმიტომ რომ ნუ შეიძლება ფერი არ ჯდებოდეს ერთმანეთს ანიმაციები, შეიძლება ჩავამატოთ ჩამოსაშლელი მენიუ და ასე შემდეგ. თუ გაინტერესებთ, რა თქმა უნდა, გამოიწერეთ არხი, მოიწვევთ ვიდეო და დაკომენტარეთ თქვენი აზრი კომენტარებში და შეგხვდებით მომავალ ვიდეოებში.